თქვენი ეთერის საშუალებით მინდა ვილაპარაკო ჩემს ყოფილ სკოლაზე, მოვესიყვარულო ოტო ბაია მიყვარხარ. დიდი ხანი ვიმუშავე იმ სკოლაში, მეიქაური არასდროს არ ყოფილვარ, მაგრამ მქონდა არანორმალური სიყვარული. ჩემი ყოფილი სკოლა მდებარეობს აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, მქონდა განსაკუთრებული საშვი, რომლითაც გადავდიოდი იმ ჩამწრეულ ხიდს, წყლით მივლია, ნავით მივლია, ყველაფერი ეს გამიკეთებია, მაგრამ სამწუხაროდ რაც ეგრეთ წოდებული საზღვარი დაფიქსირდა, არ მომეცა საშუალება, უკვე მესამე წელია ეს აქ ჩემი ბავშვობის მეგობრები მუშაობენ, ძალიან კომფორტულად ვგრძნობ თავს, მაგრამ უსაზღვროდ მენატრება ეს სკოლა, სადაც თითქმის ჩამოვყალიბდი, ბავშვი მივედი იმ სკოლაში და ხანში შესული წამოვედი. უნდა ნახოთ იქ რა ხდება, იქ სხვა გარემოა, ბავშვები სხვანაირები იზრდებიან. მეც ბავშვები მოცილებული, ამოჭრილი არიან სამყაროდან და სადღაც სხვაგან არიან ჩაკეტილები. ჩემი მასწავლებლები, ნანული მასწავლებელი ძალიან მენატრები და იქნებ ერთხელ მაინც გადავიდე თქვენ სკოლაში.